Casa Gabia, nul. Ai au mai intrat cum ar fi am un pseca. Frate, თეატრის აკაკიძეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დრამატურგის ლაშა ბუღაძის ცნობილი პიესა თეატრი წარმოადგენს. სპექტაკლი დასმა მაყურებელს განახლებული სახით შესთავაზა. ლაშა ბუღაძის ცნობილი პიესა თეატრის სახელმწიფო დრამატულ თეატრში რეჟისორმა დავით მღებრიშვილმა დადგა. სპექტაკლში სხვადასხვა როლებზე 8 მსახიობია დაკავებული. Ეს სპექტაკლი ბევრად უფრო საინტერესო და ღრმა არის, ვიდრე ვთქვათ ჩვენ ახლა ეს ზოგადად შეგვიძლია დავინახოთ. მაგრამ აქ არის ცოტა ფაქიზად სასაუბრო თემებია, რომ არ გამოვიდეს ის თამამი ფრაზები, რომელიც დრამატურგს აქვს ჩადებული, არ გამოვიდეს ცოტა უხეშად. ლაშა ბუღაძის პიესას თეატრის მსახიობები უკვე მესამე სეზონია თამაშობენ. თეატრი თეატრში, ასე შეაფასეს განახლებული სპექტაკლი მაყურებლებმა. ეს არის დღევანდელი თანამედროვე პიესა. Ну თავისთავად გასაგებია, დრამატურგია არის ლაშა ბუღაძესი და უკვე თავისთავად მქონდა ამის მოლოდინი, რომ ესეთი სპექტაკლი შეიძლებოდა გათამაშებულიყო ჩვენ თეატრში და რომ ჩვენმა თეატრმა, ჩვენმა დასმა ამას თავი გაართვა. ცოტათი რთული თემატიკა, იმიტომ რომ ცხოვრებისეული მომენტი და თეატრალური ცხოვრება გაიგივებულია. ღევანდელი თაობა, ზუსტად ესეთი ფსიქოლოგიურ ის შეიძლება ითქვას, ზუსტად ესე დრამატურგია სითხოს. მადლობელი ვარ ღევანდელი სპექტაკლის ჩვენი თეატრის დას. სპექტაკლს სხვა მაყურებელთან ერთად სოფლების ჯალაურთისა და მანდაეთის საჯარო სკოლების მოსწავლეები ერთობლივად დაესწრნენ. და შთაბეჭდილების ქვეშა ვარ. ხშირად ვერ დავდივართ, რადგან სოფლის სკოლიდან ავართ და იმდენად ხშირად ვერ დავდივართ და ძალიან სიამოვნები დავრჩით ამ სპექტაკლით. ძალიან სიამოვნე ამით და ძალიან მომეწონა. თეატრის აკაკიძეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრი ბოლო პერიოდის განმავლობაში ახალგაზრდების თეატრთან დაახლოების მიზნით პროექტს ახორციელებს. პროექტის მარფლებში თეატრის ადმინისტრაცია, თეატრის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეებს სხვადასხვა ჟანრის სპექტაკლებზე ხშირად იწვევს. სურვილი გვაქვს კიდე ჩამოვიდეთ, კიდე ვანახოთ ჩვენს მოსწავლეებს სპექტაკლი. ყველა სპექტაკლი ნახო, რა ლამაზი თეატრი გვაქვს. ჩამშვენიერია თეატრი თვითონ. თეატრის სპექტაკლი ძალიან კარგი იყო. თეატრი, ნამდვილი თეატრი წარმოგვიდგინა. შთაბეჭდილება ძალიან კარგია, მე მგონი, გაიგეს ბავშვებმა და მომავალშიდაც კიდევ ვინახულოთ სხვა სპექტაკლებს. თეატრის აკაკიძეთლის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში სპექტაკლები ყოველ კვირაში იმართება. თეატრის დასი ამჟამად ახალ სპექტაკლზე მუშაობას იწყებს და მალე მაყურებელს მორიგ პრემიერას შესთავაზებს.